რომ დეველოპერულმა კომპანია Homer-მა თბილისში სათავო ოფისი გახსნა. ლოკაცია, საიდანაც Homer-ი იფუნქციონირებს, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსს ატარებს. აღსანიშნავია, რომ კომპანია გასულ წელს დაარსდა და ამ დროისთვის უკვე ახალ სამშენებლო პროექტს Homer Alpha-ს ახორციელებს. უფრო მეტ დეტალს ბრენდის შესახებ ჩვენი სიუჟეტიდან გაიქნებთ. დეველოპერულმა კომპანია Homer-მა თბილისის ძველ უბანში სათავო ოფისი გახსნა. ცერემონიას ის პარტნიორები ესწრებოდნენ, რომლებმაც კომპანიისა და ბრენდის შექმნაში მიიღეს მონაწილეობა. საგანგებოდ იყვნენ მოწვეულები Homer-ის საცხოვრებელი კომპლექსის მომავალი ბინადრებიც. შეხვედრის ფარგლებში კომპანიამ მოწვეულ სტუმრებს ახალი პროექტი და სამომავლო გეგმები წარუდგინა. რამდენიმე დღის უკან მოვეწერეთ ჩემი გავხსენით ჩვენი Homer-ის სათაო ოფისი. ეს არის ჩვენი ღირებულებების გამოხატვის ერთგვარი ადგილი. მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში აშენებული შენობა, რომელიც ჩვენ შევიძინეთ ერთი წლის წინ. განვახორციელეთ სრული რეაბილიტაცია, აღვადგინეთ და დაუბრუნეთ ისტორიულ ვიზუალს. აქ არის თავმოყრილი ჩვენი ისტორია, ჩვენი კულტურა და ჩვენი ღირებულებები. Homer-ის ახალი ოფისი არის ნათელი მაგალითი იმის, თუ როგორ ხდება წარსულის შენარჩუნება და მომავლის დაგეგმარება ერთ სივრცეში. სწორედ ამ მიზნით შეირჩა საოფისე ლოკაციაც, რომლის ინტერიერი ძველისა და ახლის მრავალფეროვან კომბინაციას ქმნის. ესთეტიურად დახვეწილი გარემო კი თანამშრომლებისთვის სამუშაო საათებს უფრო სასიამოვნოს და ნაყოფიერს გახდის. მე როგორც პროექტის ავტორმა მაქსიმალური სიფრთხილით მოვეკიდე, რომ ისტორიული ძეგლის ის მნიშვნელოვანი დეტალები, როგორიც არის კიბე, სარკმელი, რომელიც ყოველდღიურად საინტერესო შუქრჯილებით ანათებს ჩვენს ოფისს, მაქსიმალურად ამეკავშირებინა კომპანიის საჭიროებებზე და შემერწყა თანამედროვე დიზაინი. ფუნქციები საინტერესოდ გადავანაწილეთ და ყველა დეტალი შევინარჩუნეთ ისე, რომ არ მოგვეხდინა უხეში ჩარევა და შეგვენარჩუნებინა ბალანსი. დეველოპერული კომპანია Homer-ი 2024 წელს დაარსდა და ამ დროისთვის უკვე ახალ სამშენებლო პროექტს ახორციელებს. Homer Alpha პირველი საცხოვრებელი კომპლექსია, რომლის ფასადიც ცრულად იქნება მოხატული. აღსანიშნავია, რომ ბინებში ჭკვიანი სახლის სისტემები იფუნქციონირებს, რომლებიც შენობაში გადაადგილებასა და უსაფრთხოებაზე იქნება პასუხისმგებელი. ჩვენი პირველი პროექტი არის Homer Alpha. ჩვენს პროექტში იქნება როგორც კომერციული, ასე ვთქვათ, retail სართული, რომელიც განთავსებული იქნება ნულ სართულზე. ასევე გვექნება 7300 კვადრატული მეტრის ფართობზე გაშენებული გამწვანებული ზონა. ასევე გვექნება სპორტული, ესე იგი ქუჩის ფიტნესი და ასევე, რაც ვფიქრობ, რომ გამორჩეული არის და ყველა პროექტში არ არის, არის ჩვენი ოთხფეხა მეგობრებისთვის სასეირნოს გამოყოფილი სივრცე. პროექტი Homer Alpha თავისი განსაკუთრებული ხელწერითა და ესთეტიკით, ვფიქრობ, მნიშვნელოვან ადგილს დაიკავებს ქალაქის განვითარების ახალი სტანდარტის დამკვიდრებაში. ეს არის სახლი, სადაც ყველაფერი მუშაობს, სადაც თავიდანვე ყველაფერი, ყველა დეტალი ისეა დაგეგმილი, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში უზრუნველყოს ჩვენი მაცხოვრებლების კომფორტი და ბედნიერი ცხოვრება. Homer-ი განვითარებას და ახალი პროექტების დანერგვას მომავალშიც გეგმავს, რადგან ეს არის კომპანია, რომელიც მომხმარებლის საჭიროებებსა და სურვილებს ერგება.